ქართველების ერთ-ერთი ლიდერი და დღევანდელი ამბების ერთ-ერთი გმირია ეხა პირდაპირ ეთერში. Მადლობა ბატონო დათო რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყოს სწორედ იმ შეკითხვით რომელიც ვახოსანაიამ დაგისვათ ეხა პირდაპირ ეთერში. თქვენ მძანეთ რომ მიმდინარეობს ანტისახელმწიფოებრივი ანტიკოალიციური კამპანია, როდესაც თავდაცვის მინისტრის წინააღმდეგ კეთდება ასეთი განცხადებები. Იქნებ დაგვისახელოთ ვინ არიან ამ კამპანიის მხარდამჭერები, დამკვეთები და შემსრულებელი უკვე თქვენ დღეს დაასახელეთ გოგი თოფაძე. Მოგესალმებით ინგა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. Ну, რა თქმა უნდა, ერთგვარად უტრირებული არის და მე ეს მენსვის ანონსი. Არ შეხლა შემოხლა ყოფილა და არც მანდატურებს გაუშველებია ვინმე. Მე არ მესმის თქვენი ხმა. Არ გეკითხებით, გისმენთ? Ინგა, არ მესმის თქვენი ხმა. Არ გისმენთ, ბატონო დავით, არ შეგაწყვეტინებ თქვენი პასუხები? Ხო, ამიტომ. Კი ბატონო. Ასე რომ, კი მე ნამდვილად ვიყავი მონაწილე ამ პროცესის, პარლამენტში მე გავაკეთე პირველი განცხადება და მე ხაზი გაუსვი, რომ მე განცხადებას ვაკეთებ კოალიციის პოლიტიკური საბჭოს წევრის სტატუსით. Ჩემი დამოკიდებულებები თინახი და შელზე თავდასხმებთან დაკავშირებით, როგორც საგარეჯოს არჩევნებთან მიმართებაში გოგი თოფაძე მას დააბრალა, გაყალბება და მოითხოვა მისი დაკითხვა და ასე შემდეგ, ეს ციტატები თქვენ წაიკითხეთ. Და მეორე ნაწილი, რაც აქამდე ეთყობა არ გაჟღერებულა, გოგი თოფაძემ ობიექტივში გუშინ ასეთი რამ თქვა: ჩემი ხედვით საქართველო უნდა იყოს ნეიტრალური ქვეყანა, ნატო არ არის შვება. Არც ერთ აგრესიულ სამხედრო ბლოკში არ უნდა მონაწილეობდეს საქართველო. ნატოს დემოკრატიას ნუ დაივიწყებ, დაწყებული იუგოსლავიიდან ავღანეთი, ლიბია, ირანი. Რომ ჩვენ არ გვიღებენ ნატოში და ასე შემდეგ. Სწორედ ეს არის საქართველოს თავდაცვის მინისტრზე თავდასხმის მთავარი საფუძველი. გოგი თოფაძეს არ უყვარს ნატო, იმის მიუხედავად, რომ მას ხელი აქვს მოწერილი კოალიციაში შემოსვლის წინ და ამ პირობით მოაწერიეთ მას ხელი, რომ ევროატლანტიკური არჩევანია კოალიციის არჩევანი. საქართველოს პარლამენტს მიღებული აქვს ერთხმად რეზოლუცია, მაგრამ ნუ ახლა ის როგორც ჩანს უფრო გულწრფელია და მარტო არ არის. ის საუბრობს იმაზე, რომ საქართველოს თავდაცვის მინისტრს, გეტყვით, ვის საუბრებ? ის საუბრობს იმაზე, რომ საგარეჯოს არჩევნები, რომელიც ყველა ინსტანციის სასამართლოს მიერ, საარჩევნო კომისიების მიერ, ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ შეფასებულია, როგორც ძალიან სამართლიანად ჩატარებული არჩევნები, ამოატივტივა ეხლა თოფაძემ, მას ჭირდება ხიდაშელზე თავდასხმა, აგულაშვილს არ ერჩი სხვა შორის. ხაზგასვით, ანტირესპუბლიკური კი არ არის თოფაძის კამპანია. Მან თქვა გუშინ, რომ რესპუბლიკელებში კაი ხალხია, კაცო, ჩვენთან კაი ურთიერთობა აქვს, აგულაშვილი გადასარევია, რომ დიდ პატივს სცემს, აი ხიდაშელია ცუდი. ეს არ არის ანტირესპუბლიკური კამპანია, ეს არის ანტიკოალიციური კამპანია, ესა საქართველოს ევროატლანტიკური კურსის წინააღმდეგ მიმართული კამპანია. ვიყავს პარტნიორები? დეკლარირებულად ვინც თქვა, იმას გავიხსენებ. Როდესაც გამოდის ბატონი ვასაძე და ამბობს, რომ ვაშინგტონისგან, ბრიუსელისგან და სტრასბურგისგან არის ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის გარდა დანარჩენი საქართველო, რომ დასავლეთია ამერიკა და ევროპა ოკუპანტი საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს გოგი თოფაძის პარტნიორია. ეს არის ანტიდასავლური ევროატლანტიკური სტრუქტურების მიმართ ნიჰილისტური განცხადებები. Როცა ამბობს თოფაძე, რომ საქართველო უნდა იყოს ნეიტრალური სახელმწიფო, ეს ეწინააღმდეგება საქართველოს ხელისუფლებების დეკლარირებულ კურს, ბოლო სამი ხელისუფლების დეკლარირებულ კურს. როდესაც ის ამბობს, რომ ნატო არის აგრესიული ბლოკი, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება, განცხადება. ის უთხრამს პრემიერ კვირიკაშვილს, ის უთხრამს კვირიკაშვილის მინისტრ ხიდაშელს და ის უთხრამს მთელს ქართულ ხელისუფლებას და ქართულ სახელმწიფოს ამ განცხადებებით.
მე არ გავყვები იმას რომ ახლა ასაკშია და ასე შემდეგ. ბიზინა ივანიშვილი გოგი თოფაძის მეგობარია, მან ასე დაიცვა თოფაძე იმ უხერხული მდგომარეობიდან გამოსაყვანად. მე ასე ვერ ვილაპარაკებ და არც რაიმე შთაბეჭდილება დამჩენია რომ ასაკობრივი რაიმე პრობლემები აქვს. ძალიან მკაფიოდ აყალიბებს თავის აზრებს. Როდესაც საქართველოში anti-NATO, anti-Eurocavșiri, anti-Dasavleti, campania are samotchebuli, da sustia izalebi, sustia izalebi, visați am campanii, undat, cartuli tradiție, bis dat suis motivit, anti-Europuli, ganscove, bisec, un acvehanașe, ai am campanii, șemat generali națilia, nepsitu, nebulie, logitopazi. Amitom, trend res, miumartet, da es, erticuti, da on tori. Rațmeu tkvi, zustatis, da uprom capiot, canațhada, praxia, cartuli, oțnebis, tavșdomarem, ghia volskim. Umravle sobis, liderma, zviat cu acianti radze, morive, polița cu ce vrebi arian, sakutar partia șic, da, coaliția șic, orive, partia cartuli, oțnebis, hemzvanelia, da cartuli, oțnebis, partii sahelit, mat zustatis tkvas, rați, tkvimbe, imitor arsertia, blapara covdit, șven, șven, șveni partie bis sahelit, ძირითადად და ამას ხას უსვამდით, ვაპარაკობდით ხელისუფლების სახელ. Მე არ ვიცი, მოასწრეს თუ არა, ჩვენმა სხვა პარტნიორებმა უკვე ამ პოზიციის გამოხატვა, ვიცი რომ ყველა შემადგენელი ქართული ოცნების სწორედ ამ პოზიციაზე არის. Ამიტომ რეალურად არაფერს არ ველჩი ფრაქცია პარტიამ რეწველებს. Მე პირიქით ჩემს გამოსვლაში ხაზი გაუსვი იმას, რომ პარტიის თავმჯდომარე ზურაბ თხემალაძე ძალიან კორექტულია ევროპული და ევროატლანტიკური კურსის შეფასებისას. ის საკუთარი პარტიის ხელმოწერის ფარგლებშია. ან პარტიამ გაარკვიოს მისი ფრაქციის თავმჯდომარე თოფაძე უნდა იყოს, მისი სახელით მოლაპარაკე, ან იმ ადამიანებმა, ვინც ამ ფრაქციაში არიან, გაარკვიონ მათი ფრაქციის თავმჯდომარე, თუ ასეთ ანტიდასავლურ კურს ატარებს, თუ გამოცხადებულ სამიზნეს დინათინ ხიდაშეს, პოლიტიკურ სამიზნეს, მთავარ პოლიტიკურ სამიზნეს ანტიდასავლური ძალებისას ასე მკვეთრად უპირისპირდება უსამართლოდ ელჩის არაკორექტულობაზე არც კი ვლაპარაკობ. Ასეთ ვითარებაში მაგალითად უპარტიოები თუ სხვა პარტიის წევრები მაგ ფრაქციაში უნდა დარჩნენ თუ არა, ეს მათი გადასაწყვეტია. ჩემი ამოცანა ის კი არ არის რომ რაღაცა პარტიებს შორის რამე პრობლემა დავინახო, არა, მაგ პრობლემა პარტიასთან. მე როგორც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელს, როგორც პარლამენტის ბიუროს წევრს, როგორც საქართველოს კოალიციის მართველი კოალიციის პოლიტიკური საბჭოს წევრს, იქ რა ასობით ადამიანი კი არ არის ამ კოალიციის პოლიტიკურ საბჭოში, როგორც გადაწყვეტილების მიმღები ორგანოს წევრს, რა თქმა უნდა მაქვს სრული უფლება, ისე როგორც ჩემს კოლეგებს კოალიციაში სხვა პარტიებიდან ყველას გვაქვს სრული უფლება გავარკვიოთ თოფაძეს. დაავიწყდა რაზე აქ ხელი მოწერილი, შემთხვევითია ეს ამბები და არაკორექტულობა შეუთავოთ, მაშინ თქვა რომ წავალ ამ პარლამენტიდანო და მაშინ შეასრულოს სიტყვა. ბატონო დავით, ასე და გამიმდინარე, მოიწყოს ის არ იყოს სია. Ну მაშინ ნახავთ. Და თუ იქნება თოფაძე, ან მრეწველები თუ არ გაემიჯნებიან გოგი თოფაძეს და წარმოდგენილი იქნებიან კოალიციის საარჩევნო სიაში, ამ შემთხვევაში რა პოზიციას დაიკავებენ რესპუბლიკელები? ისე ეხა უნდა გითხრათ, დავით ზურაბიშვილი ყავდა 4 საათზე სტუმრა და მასთანაც თქვი რომ მენჩი და მშურს მეთქი ერთგვარად მისი რომ ასეთი დამცველები და ასეთი მხარდამჭერები ხავს. თქვენ ხართ დღეს დომინანტი ძალა ქართული ოცნების პარლამენტშიც და მინისტრთა კაბინეტში. ძალიან მაქავდე საქმე არ მევა ბუნებრივია. ჩვენ ვართ მეორე პარტია კოალიციაში, 10 კაცი ვართ პარლამენტში, პარლამენტის თავმჯდომარე არის რესპუბლიკელი, სამი რესპუბლიკელი მინისტრია მთავრობაში და ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია არიან კოალიციას წარმოადგენთ მთავრობაში და სხვა ჩვენს პარტნიორებთან ერთად ჩვენ ყველა ერთად წარმოადგენთ კოალიციას საქართველოს პარლამენტში. რაც შეეხება მამაკაცებს და ქალებს, საქმე საქმეზე რომ მიმდგარიყო და უფრო რთულად წასულიყო საქმე, აი ესეთი ანონში რო ქონდათ, მაშინ ჩვენი დეპუტატები თამარ ხიდაშევი და თამარ კორძაია და პარტიის თავმჯდომარე ხათუნასამნიძეც აქ არის ახლა ქუთაისში, არ იქნებოდნენ მაინდამაინც მიმზიდველი ოპონენტები თუ ოპონირების რაიმე აგრესიულ ფორმას დააპირებდნენ. ქალებიც და კაცებიც
Republicelebiți, da, coaliții, Jansaghi, Zalebi, Didi umravlesoba, am coaliții, Euroatlanticuri, Arcevanis, Mata Rebeli, Sarmomadgenlebi, Sakarto, Sakanom de Vlorganosi, to, Armasulebeli, Helisuplebis, Kalian, Kaciana, David Saut, Kartueli, Halkis Arcevanis, City, am Kohanai, Gata Rebul, Omigua, Gata Rebul, da, Amito, Topazis, Zgvars, Gadasuli, Șepa Sebebi, Ikneba, Imedi Max, Gimilis Mongureli, Gimilis Mongureli, da, Gabriel Senep, Tamaso, Handahan, Hua, Setica, Cicico, Ivan, da, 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 იყოსეხა ერთი თოფაძე რა უჭერ საარჩევნო სიაში. Არ ხუმრობ, მართლა სერიოზულად მაინტერესებს. Კი, და მე არც მე არ ხუმრობ, ძალიან გულწრფელად პასუხობ, ძალიან მაღალი ალბათობით ასეთი თხოვნა არ იქნება. Და კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, მიმდინარეობს ინსტიტუციონალიზაციის პროცესი ქართულ ხელისუფლებაში. Საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრის განცხადება, რომ ახალი პოლიტიკური რეალობაა ქვეყანაში, ნიშნავს იმას, რომ ძირითადი სიმძიმის ცენტრი გადის მთავრობაზე, პარლამენტზე, პირველ რიგში კვირიკაშვილზე, მის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან მინისტრზე, ერთ-ერთ ყველაზე საჭირო მინისტრზე, მთავარ წარმომადგენელზე საქართველოს უსაფრთხოების თემებში, ნატოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ცალკეული სახელმწიფოების თავდაცვის მინისტრებთან შეხვედრების დროს თინა ხიდაშელზე და ბევრ სხვა წარმომადგენელზე. Ამიტომ მე ძალიან მშვიდად ვარ. Coaliția იქნება coaliția, Republicuri partia, მისი მოგზალებული შესაძლებლობების და ამბიციების ფარგლებში გააგრძელებს საქმიანობას, ჩვენ დავიცავთ ქართულ ევროატლანტიკურ არჩევანს, თავრობაშიც, პარლამენტშიც და არავის არ მივცემ შესაძლებლობას, თუ ვინმე ძალიან წინ წაგვიდა დაგვიდგება, მოუწევს გვერდზე გადასვლა, ისე რომ ძალიან ბევრს მოწევია ამდენი წლის განმავლობაში. Რა თქმა უნდა, რაღა დროს საბჭოთა კავშირი და რაღა დროს რუსეთია და რაღა დროს ეს განცხადებებია, ეს ჩემი პირადი პოზიცია და ამას ვაფიქსირებ პირადად მეც. Მე გეთანხმებით იმაში, რომ ხიმი არ ყოფნის, თორე რუსეთზეც ლაპარაკობდა თოფაძე. რუსეთზეც ლაპარაკობდა ნოსტალგიურად. ევროპაზეც აგდებულად. Ასე რომ, ხო, ჩვენ არ გვჭირდება საბჭოთა გადმონაშთი, პოლიტიკური პოლიტიკის გადმონაშთი, ეხლა ძალიან თქვენ პიროვნებას არ ვეხები არანაირად, პოლიტიკური გადმონაშთი არ გვჭირდება 21-ე საუკუნე. Მადლობა, წარმატებას გისურვებთ, ბატონო დავით, მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. Ეს იყო რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი.